2013 წლისთვის ბიბლიის მთარგმნელთა ჯგუფი გეგმავს, რომ წმინდა წერილი მსოფლიოში არსებული ენების დაახლოებით 95%-ზე ითარგმნოს. როგორც ცნობილია, დღეისთვის ბიბლია მხოლოდ 2500 ენაზეა თარგმნილი, მაშინ როდესაც მსოფლიოში 6000-ზე მეტი ენა არსებობს. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა Christian Headlines-ი არცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, მთარგმნელთა ჯგუფის ძირითადი მიზანია ადამიანებს საშუალება ჰქონდეთ ღვთის სიტყვას თავიანთ მშობლიურ ენაზე გაეცნონ. აღნიშნული იდეის ერთ-ერთი ავტორი ბობი გრუნვალდი გამოცემა Primer Christian News-ისთვის მიცემულ ინტერვიუში აღნიშნავს: ადამიანების დიდი ნაწილი ბიბლიას ინგლისურ ენაზე კითხულობს და ამაში უჩვეულოს ვერაფერს ხედავს. მიაჩნია რა, რომ ეს ასეც უნდა იყოს. თუმცა რაც უნდა სრულყოფილად ვფლობდეთ უცხო ენას, მშობლიური ჩვენს გულსა და სულთან ბევრად ახლოსაა. ამიტომაც სამწუხაროა, რომ იშვიათ ენებზე მოსაუბრე ადამიანებს არ აქვთ საშუალება ღვთის სიტყვას მშობლიურ ენაზე ეზიარონ. ჩვენი გაერთიანება You Version Bible მოხარულია, რომ აღნიშნულ პროექტში მონაწილეობს და მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ადამიანისთვის ღვთის სიტყვის მიწოდების საქმეში. თავის ინტერვიუში მთარგმნელი ხაზს იმასაც უსვამს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებმა წმინდა წერილის თარგმნის პროცესი მნიშვნელოვნად გაამარტივა და დააჩქარა. მისი თქმით, თუნდაც რამდენიმე წლის წინ ასეთი სწრაფი ტემპი მათთვის წარმოუდგენელი იყო. წლების განმავლობაში ისევ მუშაობდით, რომ ვარაუდობდით მიზნის ბოლომდე მისაღწევა დაახლოებით 100-დან 200 წლამდე გახდებოდა საჭირო. მაგრამ თანამედროვე ტექნოლოგიები იმის საშუალებას გვაძლევს, რომ ეს იდეა ჩვენს სიცოცხლეშივე განვახორციელოთ და 2023 წლისთვის წმინდა წერილი მსოფლიოში არსებული ენების დაახლოებით 95%-ზე უკვე თარგმნილი იყოს, აღნიშნავს ბობი გრუნვალდი. აღსანიშნავია, რომ ამ დროისთვის ორგანიზაცია ბიბლიის ერთდროულად 1700-მდე თარგმანზე მუშაობს.